დაიწყო დარბევა მარიამ გვითხარი უფრო კონკრეტულად. ანუ ვითარება დიახ, ვითარება ჩიტაძის ქუჩაში არის ძალიან ძიმე ეს ყველაფერი კი. თქვენ ხედავთ რომ პერიოდულად აქ გამოიყენეს ცრემლსადენი გაზი და ციწაკის სპრეი. ეს ყველაფერი კი დაიწყო მას შემდეგ პაპუნა მოდი აქციის მონაწილეები. ეს ყველაფერი კი დაიწყო მას შემდეგ რაც დაპირისპირება მოხდა ერთ-ერთ პოლიციელს და აქციის მონაწილეს შორის. აქციის მონაწილის დაკავებას ცდილობდა ცდილობდნენ სამართალდამცველები და ამის საშუალება აი ხედავთ რომ წყლის ჭავს იყენებენ. აბუნა ეხა დავსდას კამერა კითხეთ კადრი წყლის ჭავლი გამოიყენეს. როგორც ხედავთ, ჩიტაძის წამოდი, კამერა გაფუჭდება, კამერა. წამოდი. აჩვენე კადრი მაყურებელს. ხედავთ, რომ წყლის ჭავლი გამოიყენეს ჩიტაძის ქუჩაზე. გამოიყენეს სპეციალური საშუალებებით და სხვათა შორის ეს ყველაფერი მოხდა გაფრთხილების გარეშე და დაიწყო მას შემდეგ, რაც ერთ-ერთი მოქალაქის ძალის გამოყენებით დაკავებას ცდილობდა სპეციალური დანიშნულების რაზმი. ხედავთ, რომ წყლის მოქალაქეებით განან წყლის ჭავლის პირისპირ ისინი იძახიან, რომ არ ეშინიათ. ვითარება არის უკიდურესად დაძაბული, სავარაუდოდ უკვე რამდენიმე წუთში ცოცხალი ძალაც ანუ ცოცხალი ძალა